აპლიკაცია, რომელიც დიდი ალბათობით ყველას გამოგადგებათ. რამდენს გქონიათ სურვილი, რომ გეპოვათ კონკრეტული ადამიანი, მაგრამ მასთან დასაკავშირებელ გზას ვერ პოულობდით? ქართული აპლიკაცია ელაი სწორედ ამაში დაგეხმარება. გადმოწერის შემდეგ ავტორიზაციას შენი მობილურის ნომრით გაივლი და ამის შემდეგ აპლიკაციას წვდომას მიცემ კონტაქტებზე. ამის შემდეგ კი შეგიძლია მიუთითო სასურველი ადამიანის სახელი, გვარი და რამოდენიმე წამში გაიგებთ თუ როგორ მიხვიდეთ ამ ადამიანთან საერთო ნაცნობების დახმარებით. აქვე გეტყვით, რომ აპლიკაცია გეხმარებათ მხოლოდ საერთო ნაცნობების აღმოჩენაში და არ გაცემ სხვა პირად ინფორმაციას, მაგალითად როგორიც არის თქვენი მობილურის ნომერი. ამ ყველაფერთან ერთად აპლიკაციაში ჩაშენებულია AI ჩატბოტი, რომელიც დაგეხმარებათ სწორი ადამიანის პოვნაში. და რას ნიშნავს ეს? მაგალითად, შენი ბიზნესის დასარეკლამებლად ეძებ კონტენტ კრეატორს, რომელსაც შენთვის სასურველ პლატფორმაზე დიდი აუდიტორია ყავს, აქვს კარგი მეტყველების უნარი, გამოირჩევა კონკრეტული ნიჭით და ასე შემდეგ. ამ ყველა დეტალურ ინფორმაციას მიაწვდი ჩატბოტს და ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით შემოგთავაზებს კონტენტ კრეატორებს. აპლიკაცია სრულიად უფასოა და ხელმისაწვდომია როგორც Android-ზე, ასევე iOS-ზე. მადლობა ყურადღებისთვის.